Săgerul de incluziuri, sacanul de blu inițiativa românat, scartul, sasamartul și europului standard, unde auzrum velcos, rigit meter meter recomandația, titkmistrul la cesul rebulia. Sacanul de blu inițiativa, ki uga inițiativa rebulia. Tormeti recomandatii din rigit metertmete titkmis srula cesrulebulia. Sakanomdeblo inițiativa parlamentis mier shekmnili samusheo jgupis mkhridan ukve inițirebulia. Kartul martmsajulebashi evropuli sasamartlos gadaqvetilebebis praktikis gaziareba da 11 sakanomdeblo aktshi ganxortsielebuli tsrulebebi. Es is shemtkhovaa rotsa bevri polemikis gareshe samusheo jgupis qvela tsevris azri ertmanets daemtkhva. Ყველა საპროცესო კანონმდებლობაში გაჩნდება კონკრეტული სივრცეები იმისთვის, რომ უფრო აქტიურად გამოიყენებოდეს სასამართლოების, ადვოკატების, პროკურორების, ადმინისტრაციული ორგანოების მხრიდან თავიანთი პოზიციების დასაბუთებაში ადამიანის უფლებათა ევროპული სასამართლოს პრაქტიკა. Ამავდროულად ჩნდება კონკრეტული ვალდებულებები იურიდიული პროფესიებისთვის ევროპული სასამართლოს პრეცედენტული სამართლის მიმართულებით კვალიფიკაციის ამაღლებისათვის. Კიდევ ერთი ბლოკი ახლებურად დარეგულირებული საკითხებისა შეეხება საკუთრივ ადამიანის უფლებათა ევროპული სასამართლოს გადაწყვეტილებებზე ხელმისაწვდომობის გაზრდას. Ეს იყო მართლაც ინკლუზიური ზღია გამჭვირვალე პროცესი, ყველა დაინტერესებული პრაქტიკოსი პირით უწყება იქნა ჩართული. Arasamtorobo organizația bidan datskebuli qvela ispir vins interes gamokhatavda iko chartuli praktikula sruli konsensusi ikna miqteuli da dges chven gvaqs ase vtkat kanon proektat ukve aktseuli zalyan mushnelovani dokumenti. Recomandaciile momușave opoziționeri deputate Bian Bobendrom, procesii i-o colaze Sajaro, inclusiv urida, ca partoe buli monațile obit momzat da sacanom de blo inițiativa, romemăț unde uzrunul cos Europului standardi, cartul sa samartulepși. Mă fi proprom, iscanom proiecti, romeli sta inițir de basavolo, tikneva Zalian Kargi, Mitoro, Nișolonat, Șețul, Sakartveloshi, am Strasburgis, gadaqvetilebis, gamoqenebis, mashtabsats da, shesazlevlobasats da, kharisxsats gadaqvetilebis, imitoro mosamartlebs moutsot mati gamoqeneba. Საკანონმდებლო ინიციატივას მხარდაჭერა ჰქონდა სასამართლო ხელისუფლების წარმომადგენლებისგანაც. Ქართველი მოსამართლეები ამბობენ, რომ მსგავსი საკანონმდებლო ჩარჩო მათთვის იმის საფუძველი გახდება, რომ მეტი ყურადღებით მოეკიდონ განაჩენში ევროპული სასამართლო გადაწყვეტილებების მითითებას. Ეს მიუხედავად იმისა, რომ ქართველ მოსამართლეებს ამ პრაქტიკის გამოყენების არაერთი შემთხვევა აქვთ. Ადამიანის უფლებათა ევროპული სასამართლოს გადაწყვეტილებები, ესე ვთქვათ, მათი პრეცედენტები და პრაქტიკა არის ძალიან ხშირად გამოყენებული ქართულ მართსაჯულებაში, ყველა ესე ვთქვათ, როგორც სისხლის, ასევე სამოქალაქო და ადმინისტრაციულ საქმეებზე. Ხშირად ისმოდა პრეტენზიები ადვოკატების და სხვა პირების მხრიდან, რომ მოსამართლეები ხაი ხშირად ეგრეთ წოდებული კოსმეტიკური სახით იყენებდნენ ევროპული სასამართლოს გადაწყვეტილებებს. Დღეს ვთქვათ, რაც სრულებაც არის დაინიცირებული, ეს თუ კანონად იქცევა, უკვე მოსამართლეები მეტი ყურადღებით მოეკიდებიან თავიანთ გადაწყვეტილებებში ევროპული სასამართლოს გადაწყვეტილებების მითითებას, იმიტომ რომ ეცოდინებათ, რომ მათი საქმიანობა შეფასდება სწორედ რელევანტურობის კრიტერიუმის მიხედვით. Parlamentul შექმნილმა სამუშაო ჯგუფმა მოამზადა რეკომენდაციებიც, რომლებიც საკანონმდებლო ცვლილებების განხორციელების შემდეგ აღსრულების პროცესზე დაკვირვებას ითვალისწინებს.